Medenșul te-ai vizitat cu un set de stres, dar în sa inter, mogi să nu uit patru. Mogi să nu uit cu ihariaro, cu un taner te-ai tăiat, dar în mogi n-a trecut să mai trec. Gheorghe Gurgiev ze unda vila paragot. Dar în set adamia, dar unde ți mistic o ze, filosof o ze, ezoteric o ze, da, sacmot bundovani aris bevriram mizgarșe, moda sacmot mistiur adamianat itlebo, da, da, sa interesuari. Mogi să unda scoada scoa cu ecnepși, maciori sacartoloșit horodat, pilișii, cartul Lienat se istaula, s-a dogadat Peterburgșit Horovda, Gimrșit Horovda, Tibetși, Moglili Kondam, Soplioda, Mimdevre Bigaj, da, Beuri s-a interesat, Ramu Kaușirdeva, mi s-a interesat. Da, la Ilamatski, mi s-a interesat, ce e psu a se vicit. Ugev, iar este că italian s-a interesat figura. Ger Marto Emitoro este Saheli Airchia, se numește Misi Arceulia, Cartfelis Saheli Airchia, Gurgi Cartfelis Nișnauski, dar Gurgi este Cartfelis Filivit Șers. Sinam Duleși, Sege, Isipo, Berzeni, Mamisada, Somehide, da, Ubralo, Somehide, da, Arhal, da, Bagratuniani, Hode, da, Misi. Ase rom sami pol gvarishtam momavlia, mama misi tsariqo, tlat ubralo tsarmomavlobis to ise tskhovebashi ubraloze ubralo khalkhi iqo, imetora zalyan gaqirobulo jakhshi daiba da katsvano tkas, magra es iqo saotsari adamiani, romelis amulda ori mama mqavso, imetora im mamis garda, romelis misi mama iqo, romelis samkroshi mushaobda kholme da sva, mas qavda mamobili Romelic, Sege, Saeclesio, Pirico, Isis, Saidum, Lubita, Mosul, Magram. Pelazem Nișnolovan, Gahlautistom, Am, Baușma, Tavi Danve, Imis Gamorom, Isum, Udeli, Arvicit, Catolice, Iko, Tu, Protestant, Iman, Martme de Belin, Am, Dulotar, Copila, Este, Robocean, Svale Beli, Iko, Anoracevs, Mizdevda, Isetevs, Romelis Cristiano Vașit Clatarul de Tău, dar am tot bașo vida de a interesa ezotericit. În țania patara e coro, de sa ți interese gamolina, ma se cut ni se ftit, zalia nu ți nauri metapora. S-a tot azrune baconda, ar mult din lat sa interesu. Is înțelali an poet irocopilico, albat un didesic nebuda. Magram, ies zaircia, da zaircia. Magram, tot m-am scoară, Adamian Sac, Samit Vini. Da, Saddam i-a spus, Samit, vini, da, camuhata es, nahati, romeni țari, asetiruari, se etli, etli și se smetle, da, țhenia și bun. Da, esari, Saddam i-a spus, Sami arsi, scheuli ari se etli, țheni ari se emoția, da, metli ari goneba. Ogond. Metli etli sver martavs, țhen se etli vermicavs, da, is ișleba, titkmis, da, znați, ile biaclie. Anu, Adam i-a spus, Misi țarmodgenit adamiani, ari arasul copili arseba. Ițet ცხენი ro ibadeba, meore țutas pe gzet gebada midis. Spilotski amodena da ibadeba da gaiulis. Instinctis doneze. Rodesac, diah, rodesac, magalitat, șops, ahal șobils, zvigeni. Îmi suta sunt da gaic cestu, de dăm și liba și ce am da, îi bade bada garbi, să nu, tavi dan ve, o la fel. Adă mi-a niara de sul copil, ca să gebeau, dit han sau bat, îi de bada, s-o amagram, ca han sau nici, îmi de gadăț. Ara ris, sul copil, a ca așcara fi gznova, nici ea nu ligau de naro, nici am udeu, adă mi-a niari, gza, zecații secând. Dar zecații zebnașii, Chuen ma Gurgievma, romelic în perioada ce Tbilisi tsxovda, nu ak da putzna pirlat adamianis ganvitarebis instituti. Chuen ma mashindelma mtavrobam menshevikebma mas mistses orsartuliani sakhli amjamindel Javakhshvili kuchaze akve zalyan akhlis da orsartuliani shenoba iqo da chamoaqaliba, magran veri mushava. Sabolo jamshi es instituti man chamoaqaliba Parishi. Pomte bloși, sara didi. S-a interesat acrat o veri mușava. Ac veri mușava, mi tot rog, ac veri colebuda, im de nimostavle, romelic uzun copta finanțurat, mi s-ar să ubă, si mi tot rog, mostavle, bi mere gaucita. Acetan, zavidam, Moscovșie, imogzaura pe ebri, maciuri si pot tibet și romelic mașina se ahla, se iolat rom, ședian de gamudian, se ariko.
და ჩვენ ქართული წერილები ჩავდნენ და ნამასეს დაწერენ და მოთხრობების კრებულს და ასეთი ვითარება არ იყო, მან მოიარა ყველაფერი. ყველაზე ახლოს მისი მოძღვრება, არც იოგასთან არის, არც ტიბეტთან სხვა შორის, თუმცა კი შამბალასის სუფიზმის დერვიშიზმი იყო მისი მთავარი იდეა. ის ასე ამბობდა, რომ არის სამი გზა. ერთი გზა არის ფაკირის გზა. Ეს არის სხეულის გაძლიერების გზა. მეორე გზა არის, ასე ვთქვათ, ბერის გზა. ესა ემოციის გაძლიერების გზა და მესამე გზა იოგის გზა. არის იოგას გზა. არც ერთი არ მოსწონდა მას, ამიტომ მისმა მოსწავლემ, მას ყავდა ყველაზე დიდი მოსწავლე უსპენსკი. მისმა მოსწავლემ ამ მოძღვრებას დაარქვა მეოთხე გზა. თუმცა, როგორც მერე გაირკვა, მაინდამაინც არ მოწონდა ეს ტერმინი თვითონ გურჯიევს. Da, ის არასოდეს ამბობდა, რომ მეოთხე გზის წარმოადგენელი, მოსწავლეს დაშორდა კიდევაც, მაგრამ სამაგიეროდ ამ მოსწავლემ მერე მისი მოსწავლეები გადაიბარა. ბოლოს და ბოლოს აღმოჩნდა საფრანგეთში. საფრანგეთში ხო წერა არ უყვარდა, ამიტომ წერდნენ მისი მოსწავლეები, დაახლოებით ისე იქცეოდა როგორც სოკრატე ან თვალსაჩინო. Ასე რომ უსპენსკის კარგი შანსი ჰქონდა პლატონი გამხდარიყო, მაგრამ რო შეატყო, რომ მოსწავლეები იმას არ წერენ და საჭიროა, მერე თვითონაც დაწერა. იქ არის 15-17 წლებში ლექციები მისი ჩატარებული საფრანგეთში, რომელზეც ამბობენ, რომ მსგავსი არავის არაფერი არ უნახავს, იმიტომ ის იყო ბწკინვალე მასწავლებელი. Რომ თქვი ძანეთ თქვენ რომ ქართული იცოდა, არა მარტო ქართული იცოდა კარგად, არამედ ის კითხულობდა ძველ ძეგლებს. ამიტომ მან იცოდა სამივე ქართული ამბანი. ამას ამერიკელები ამბობენ, რომ ის საეკლესიოც იცოდაო და საერთოცო. Ну საეკლესიო ესე იგი ასომთავრულიც იცოდა და ნუსხოს ხუნებრივია და იმ ძველ წიგნებს კითხულობდა. კარგი იყო განსაკუთრებით ქართულში, არც რუსული იცოდა კარგად და არც ფრანგული. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ ამ ტიპის ადამიანს შინაგანი ენა აქვს და მაინდამაინც დიდი მნიშვნელობა არ აქვს როგორ მეტყველები. მისი ლექციები ვერ იქნებოდა მჭერმეტყველური და ასეთი, თუმცა კი ნუცუბიძის გახსნილ უნივერსიტეტში აქ არ უსწავლე, მაგრამ ნუცუბიძეს ჰქონდა გახსნილის უნივერსიტეტთან სკოლა. თითქმის საუნივერსიტეტო იმათთვის, ვინც სტუდენტები არიან, ეგ ჰქონდა დამთავრებული. ნუცუბიძის სკოლაც ჰქონდა გავლილი. ამ მჭერმეტყველება ეცოდინებოდა, მაგრამ ეს იყო მჭერმეტყველება, ну, არტიკლების შეშლით და რა, ანუ ისეთი მაგარი იყო, რომ გაუმართავი ენით ხიბლავდა ხალხს და აოგნებდა. მას ერთი ისეთი მოსწავლე ჰყავდა, მან მთელი ცხოვრება მისი მოსწავლე იყო, რომელიც როცა ვამბობთ ხოლმე ყველას უკვირს, იმიტომ რომ აჰა, თურმე ვის მოუხდენია განა, ესა პამელა პამერს, ავტორი, ესე იგი ყველაზე უფრო საყვარელი, 20 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი წიგნების მთელი სერიის ავტორი, რომელიც მოგეხსენებათ, გადიაზე დაიწერა და ბავშვებზე და დიდი გავლენა მოუხდენია ამ ეზოთერულ მოძღვრებას. ეზოთერულ მოძღვრებას ბევრი რამის გაკეთება შეუძლია. მან ჯერ ერთი დაადგინა, რომ ადამიანი, ასე ვთქვათ, არ არის სრულყოფილი. ამიტომ მის სრულყოფილებისთვის არ არის საკმარისი იმის განვითარება, რაც აქვს. მან აიღო ერთი ძალიან ცნობილი ადგილის სახარებიდან. ანუ ის რომ არ იყო ქრისტიანი, არ უშლიდა ხელს სახარებაში, კარგად ჩაეხედა და მოიყვანა ის ადგილი, რომელთაც იწყება, თქვათ, როგორც ეპიგრაფით იწყება დოსტოევსკის ძმები კარამაზოვები. ეს არის იგავი მარცვალზე. თუ მარცვალი მიწაზე დაეცა და არ მოკვდა, იქნება ერთი და თუ მოკვდა, იქნება მრავალი. აი ამაზე ის ამბობდა, რომ ადამიანს აქვს ორი მდგომარეობა. ეს არის ძილის და ღვიძილის მდგომარეობა. მაგრამ უნდა ქონდეს ოთხი. ამიტომ ადამიანმა ძილიდან უნდა გამოიღვიძოს. თავისით ეს არ ხდება. ანუ ის ჩვენ რომ გონია, რომ ახლა რომ ჩვენ საუბრობ და რომ გონია, რომ არ გძინავს, იმის აზრით ჩვენ ისე ვიმძილში ვართ. ოღონდ ვერ ხვდებით, რომ არ გძინ. ამიტომ საჭიროა აი ამ ძილიდან გამოვიღვიძოთ, რისთვის? იმისთვის, რომ მოუკვდეთ. და უნდა მოუკვდეთ იმისთვის, რომ
خلاخلا داوی بادوتا آنو کردک من آدمیانی سر مختبا سیکتیلیس کاره شد سیکتیلی راره سیکتیلی اری سوزراو با کلا پریکت با کلا پری چرم با مگر ماشی سولی سوکتا بیس ایس ایده آدمیانی سواره لیگه بشه ماشی اساس میتاد سر میگنیم ایم سیکتیلی دان ادغو ماشی لو تو آر مکدی ورگات سوخته بی تو آر آدمیانی تو آر مکد آنو تو آر دام تبرا ایس ارسه بومارو میذارد آخال ارسه بس ولیت کرد اینو از آراریس کارداک نه اوبرالو تون تاکی توی تو نمازه ولیت سه سعی ترسو این خویزیلیس پازشی راز گولیس موب در راس نیش نوست خویزیلیس پازا نیش نوستم شن راست پیکروب دی در روز که گونه از خلا پری از مچ تبرد خویدی چون داری نخواد سوس واسام کارو سوس وارم است دا ازوتریک است ولی دامیست بیسی کسات چنونم ماس پرکتیکو از تئوریکو سیاریکو ایسی کو پرکتیکو سی داماس خلا پس آدمی نیاخته از مگلی تات سه آخر من می نخواست آمریکاش میسی گروه بی اساس آوت سر با چرا تی زالیان لامازیت سکول بیه رومیت میسی داد میل میرد ابدا موسیکاس نوت ابی هریت صد همیت و خارق مانی کالد کمپوزیتور خو ساوت سری سکول رومیت گیپ نوشی شق آخر آره اساسی سکول رومیت داد سو گامودیس خالقی ام بافست رو کای ویزا سخته شوریس می خد رابخشی ارچه ما مرتوت مگر میرد سپکت اکشیف سوفیه بیس هم تریالس واقع اتهم دی شویدی سوتیس گان مالو باشی نو اما سخنگ زلیوش روما چیر ده با موشا و باز رقت ارتی غیرت پولوب سنت دام ارتی پخیس کارشه ما ارتی دایگی و ریت بشی تریالب شویدی سوتیس گان مالو باشی تریالب دیت سنه زه دای رو چر ده بی ایت خب تامش ده ابسولت رات هرگه خوبه تا ابروس خوبی شکست ده بارگا خر ابسولت رات چه اول بریم دگو ماره و باش دید کس ارتی سیت خود سرما ود کنی لیم رای موشا و بیش ده شروع میشه دکه تامس آخته ایسخالخی وینس آماشی مولانسی رو گرتیم سپلیوس رمدینی مکفه قناشی دغم ده عریس میسی چوپه بی زوگیرتی رام اگر اولیت هست تکس میتونست کم ویت سر اپک تو بریو تا خلاخان جه ایس از میدیس آمازه میشه با خبلازه اپروب نشنالوانی از اترون مزغلبات اتلبات غیس آنو این ویتاره میسی ایده ای او اصطیر رو دست اولیتی کبده با قده گوارده کبده با ایس اره ریسیز گده گواره با پوتینی رو هم ببسته لپرکی هم پلیتیکو سی سوسته زیاده بیرون چه لیبا بکات بکات سمشه مونگیتی رو ده یولاد هیپووست شنی سوستی چرکی بیرون آره ایس هم بوده رو ده سالتی چود نم گده آگواره آنو میت ایس میتات پرکتیکولی گخته میت ایس میتات پرکتیکولی گخته آمی تو ماریس رو میسی گولنی تیکنه با خواد اخالی زغاپره بیس تیس نیزه کنده گولن اخلا خالخی رو مزد گولنه کنده آریس زالیان نشنلو. آدا بولگاک از این سبب نه رو ولندی صورت مویس از ربوده گورجیه. دیا گورجیه پلازی افرگاوس ولندی می‌تونه گورجیه گورجیه بیاد است دالیمیت کارتولیا. دالیمی سبب ویک واسه نام دویلات جرتی سینیت از سالون. ایس مختا ساسولی رو ساسولی شاردام تاور بیام مرتالیا مگر مختا ایت. یکی دان گام ویدا وام را وی اتهیستی است آلینی کالینی نی رایت وام را وین مثلا اکس نسبی چون ساسولی رو ساسولش مگر کورجیه ماست آلین زگاولی نم وقتی نمیترم است آلین ماشه تسوالا تا ویسی دباده بیست سلیدا دغه ارتی سلیدا سامید غیت گذاشیا سه تقریب میکلو اساتی ارتی سلیدا سامید غیت راتم یمیتو مرم ورترتی میسانی، کult میسانی، آسترولوژی، ویراین، ور تاگه مبدا استالینیس پدیسراس یمیت عمرم، آراین اریسودا سوستی دباده بیست. آن روکاس ورشی ادگند. ویرا پس ورشی ادگند، اند سوستات ایم دنیتش، اوت سوالا، نم ابسلوتورات کانس خوی بول سپروشی کدادیودا. آمیت عمر استالینی آراسودس، آرین دوبودا. آرایش هم می‌مارتولی. تا وقت گرچه افسات شد سلیلی کند در اگر توی کنترل کاما تا به زودت می‌دابده بیشتر. بیشتر لیس منزل زیری دابده بولی. آم شودی در رومل شیا دابده بولی در رومل تا سر فریاد می‌کند. اگر از تاوداتش مکانیزم. اگر از تاوداتش مکانیزم هر دو وینم مارس شگی کنست که مدا آرداگه گموس در چارچوس یکسادات سرچو رو ماس مارتالی هم از رگورت سامبو به نتیجه بودم توی سامبو در شعوذ لبیا.
ერთმა ადამიანმა მეორე ადამიანს რამე უყოს სულიერად იმდო ადამიანს შეუძლია თავის თავს მიხედოს აი ღორძინოს მოკვდეს გაცოცხდეს იმუშაოს საკუთარ თავზე და ჩვენ უბრალოდ ვართ დამხმარეები მას შეეძლო ეს დახმარება გაეწია ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ მას პირდაპირ არა მაგრამ გავლენა ჰქონდა ადოლფ ჰიტლერზე და პირდაპირ ვიზეც ჰქონდა გავლენა იმ კაცმა მის მიხედვით იცხოვრა და მიუხედავად იმისა რომ გადაარჩინა სიკვდილს ბოლოს თავი მაინც მოიკლა ეს არის ჰესი გერმანიის სახელმწიფოს მეორე პირი რომელიც ინგლისში გაიქცა მოიხსენება და ჩაბარდა მაგრამ ნიურნბერგის პროცესზე ყველას ჩამოხშობა მისაჯზე ერთი გაუშვეს Amaga s-a mutat în platină, după mine, s-a zis, m-a zis, era itana, da, mai în stavi ce am uiscut. Es, n-am dvilat, e po, Urgievis, Mostavli. Da, misim hrinah de bodak, Hitler se gaulina. Hitler se guarda, Stalin s-a gansoiobit, Hitler i-a setinat mebit, gata se buni, e po, da, Hitler i-a sidia, e po, germanile, e cristiane, e biararia, da, e sin, sva, halhia, da, sva, sva, Zveli, Swastikat magazin metrolev, Swastikat, Zez, Swastikat, Zez, Swastikat, Zez, Hitler maga apucea, Tore, Problemul e, Borjali, Sertet, Sahel, nu, nu, Zistri, Ali, Sertet, Sahel, mai e. Hitler m-a scos ciure și a Bruna, anu, Triali, Triali și a Triala, Sarki Sebri, Swastika, e, tu, ca, Sete, Bicana, pomni. Ძველ საბერძნეთში პოვიდან ძველი ნიშანი იყო მზის, მაგრამ ამანთ განსაკუთრებული ხაზი მისცეს. გურჯიევს რაც ახასიათებდა სხვა შორის ის აი ასეთ რამეებს როგორც სვასტიკა, ვარსკვლავი და სხვა, ამას არ მისდევდა. ის უფრო სულიერ მხარეს აწვევდა. თუ მას უნდოდა რაღაცის მეტაფორის თქმა, ის იტყოდა მარტივად, ძალიან მარტივად და არ აიღებდა ძველ სიმბოლოებს. მას არ ჰქონდა არანაირი პატივისცემა ძველი ცოდნის. ანუ ის ამბობდა, რომ ცოდნა უნდა იყოს ახალი. ძველი რო აიღო ეს მარცვლის ამბავი თქვათ, ხო? დოსტოევსკი რას გულისხმობდა მარცვალში? ისიც ადამიანის აღორძინებას გულისხმობდა, მაგრამ ის ამბობდა, რომ ცოდვას თუ არ ჩაიდენ და თუ ამ ცოდვით არ მოკვდები, მაშინ ვერ აღორძინდები. იმიტომ მონანიება არის ერთადერთი გზა და თუ ახლა თავიდანვე ზნეობრივი და ხუთოსანი ხარ ყველაფერში, როგორ უნდა მოინანე, რა უნდა მოინანე, რომ კარგად ისწავლე, კარგად იქცეოდი, ადამიანებს ეხმარე, არა, უნდა დაეცე. ამიტომ არის, რომ აი ცხოვრების ლექსში რო არის, აი ქვემოთ რომ არის ჩაქცეული ადამიანი, აი ყველაზე ქვემოთ რო არის, მაგალითად, რომელიმე სონია მარმელადოვა, რომელიც სხეულით ვაჭრობს, და მეტი რა უნდა ქნას ადამიანმა ახლა გადაგვარების თვალსაზრისით, ის აღმოჩნდება ყველაზე დიდი, ანუ მას აქვს გაცოცხლების შანსი. არა თვითონ გაცოცხლება მარტო, არამედ სხვასაც გააცოცხლა. ასე გურჯიევი ამ თვალსაზრისით მოძღვრებებს კი არ ეყნობა. გურჯიევი ეყნობა მსოფლიო ლიტერატურას. და ხანდახან ამას ვერ ამჩნევდნენ და თვითონ უკვირდა, როგორ ვერ ხვდებითო. აი მაგალითად, მას მოყავს ასეთი მაგალითი. რა შეიძლება ადამიანმა ქნას, რომ გამოიღვიძოს? აი 14 წლის იყო და ძილში იყო გრეთხენი. ფაუსტის სიუჟეტში. ამას ყვება გურჯიევი თავის ერთ-ერთ ლექციას. ყვება, ნუ, აი 13 წლის ბავშვია და ძინავს. შეეჯახა ვიღაცა კაცი, რომელიც უკვე გარდაქმნილია. ანუ 70 წლის მეცნიერი იყო და ახლა 35 წლის ახალგაზრდა დაიარება ფაუსტი და ახლობებით. შეეჯახა და გამოიწვია სიყვარული და ამ სიყვარულით გამოაღვიძა. მაგრამ ის უნდა მოკვდეს, როგორც ჩვენ ვიცით მისი თეორიით, გურჯიევის თეორიით, რომ მერე ხელახლა დაიბადოს. და რა მოხდა ახლა იქ, როგორ ხდება ეს ამბავი? იქ ხო ჩვენებური ამბავი არ ხდება, იქ ეს ქალი ჩაიდენს ყველა ცოდვას, რაც კი შეიძლება ჩაიდინოს ადამიანმა. დედა შემოაკვდება, ძმა მის გამო მოკვდება, შვილს საკუთარი ხელით დაახრჩობს, იმიტომ რომ ხმარი არ ყავდა და ასეთ. ასეთი ადამიანი უნდა წაიქცეს, ხო? წაიქცა, მოკვდა ფაქტობრივად, იმიტომ რომ სულიერად გადაგვარდა, ყველაფერი ჩაიდინა. დგას მეფისტოფელი და ელოდება, როდის ჩამოვარდება მისი სული, იმიტომ რომ ახლა ნამდვილად მისი. მაგრამ იმის გამო, რომ მან მოახერხა მონანიება, ბოლო წამს
Misi suli ar ciamorda, da, e china, ma ciamorda, e su ahurzindel. E sa zustati schema razet la paragops Dostoevski. Da, zustati schema razet sociali adamianis, sa cuen twist, am bumda gurgiev. Me arvar, misti kis. Sunt sa mecanism de bze, mai in se bundovania, e ca se gebe literatul nacel și da, de biro schema igivenari mi-o ordeu, magram albat, mai in se imdroin de liada, mi-o ordeu, ca se bitski, tu as oameni, cuen rogor nu mă ubicțe, cuen rogor nu mă ubicțe, am așa, sa sa cum e rog, cuen chiar, te vid, da, se țin chiar ce am o am bavi, cuen iar o ține vișe sa hep, da, mere isca, dar ce ți paus, paus, isai, asta și cred că. Certul trebuie să mediaze, magari te slabagi, și le vidi acolo, să și le agă, prethen matsmokla, magram, gadarcea. Și un arbicit media gadarcea, voda, tu da, creștinul opinit, voda, im religia și mitumetes. Mi se pamintă, rog, am cațma, mui picra, ai am schemis, romelis, literaturul liari, da, romelis, imodena creștinul bazda, amodena, îți mena smuit, hosaman, mui picra, amis, vela priscareșe. Amis, ყველა ფრის გარეშე რა ხდება. Შენ იღვიძებ იმით, რომ გეხმარება ადამიანს, რომ დაინახო შენი ცხოვრება, რა არის მასში უმნიშვნელო. ყველაფერი მატერიალური უმნიშვნელო. Და მასე უარს ამბობს ადამიანი. Მაგრამ უარს არამ ბერობას არ აღიარებს. Ეს კაცი, ანუ მისი მოძღვრება იმას კი არნიშნავს, ამ ცხოვრებიდან წავიდეთ და სადღაც მონასტერში ვიყოთ. Ეგ არა, აი ეს ცხოვრება გრძელდება. Უბრალოდ ჩვენ ვაუთ მატერიალური უნიშნულოა. Მანქანა რო გაიფხაჭნება არ ღელავ. Აი მარტივად რო თქვა, იმიტომ იცი რომ რკინა და სულ თუ რამე მოვიდა ღელავ, იმიტომ იცი რომ ეს ბევრად უფრო მნიშვნელოვანია. Მაგრამ მე ეს პატიოსანი კაცი ყველას ასა თვითონ ცეკვავდა გადასადევ. ყველას ასავლიდა ცეკვას. Იქ არ არის მარტო ტრიალი, თქვა და არ არის მარტო რაც გვინახავს ჩვენ ისე. Იქ პოზებში გაჩერებები არის ხოლმე, მაგალითად წეროს ფორმა, იმის ფორმა, ბევრი ისეთი რამ არის, რომელიც მე ჩემი თვალით რაც ნახე, გაოგნებული ვიყავ. მდგომარეობა არის საოცარი თვითონ ამ არტისტების, ვინც ამას აკუვნინებს ადამიანს. Ახლა ერთი მწერალი იყო, დიდი მწერალი. Ხაინის პირველი საქართველოში ორჯერ ნამყოფი, ნობელის ლაურეატი და ყველაფერი და მან ერთხელ აღწერა, ქალი ქუჩაში მიდის და ქვაფენილია და ფეხი ცუდად ჩაუვარდება და ამის გამო ორგაზმს ვიგრძნობს. Ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ფიზიკა ჩვენი ისეთი არის, რომ არ ველით ახლა მისგან მოულოდნელი რაღაცები ხდება. ზუსტად ამას ამბობდნენ მონაწილეები იმ ცეკვის. Ძალიან ხშირად ის პოულობდნენ ისეთ ფორმას, როდესაც სხეული კარნახობდა, მაგალითად ორგაზმის ან იმის სახით სხეული კარნახობდა, რომ რაღაცა შეიცვალა. Და ეს ადამიანები იცვლებიან ამ თვალსაზრისით. უბრალოზე უბრალო ჟურნალისტი იყო თან ავსტრალიიდან და მალავდა თავის ავსტრალიელობას. Ის მწერალი, რომელიც მე სპეციალურად არ ვასახელებ, ასე ის მის ნაწარმოებს უნდა მინდა რომ ხალხმა იცნოს. გადიაზე დაწერილი ზღაპრული ნაწარმოებია, თეატრალებმა იციან გადასარევად, იმიტომ ხშირად სპექტაკლად იდმება ხოლმე. Სანამ შეხვდებოდა გურჯიევს ეს იქსი იყო ავსტრალიელი ჟურნალისტი უნიჭო. შეხვდა გურჯიევს და მსოფლიოს ნომერი პირველი მწერალი არის ამ დარგში. Საბავშვო ზღაპრის დარგში. წარმოიდგინე, პამელა ქვია. Რატო ვამბობ, იცით, გურჯიევის გავლენა ახლა რამდენიმე მხატვარზე არის. Walt Disney-ს ახსენეთ თქვენ საინტერესო რომ. Walt Disney-ს ახსენე, იმიტომ რომ როდესაც ისინი ზღაპრული სამყარო, ზღაპრული სამყაროთი დაინტერესდნენ და გადაიღეს ის გურჯიევის მოსწავლის ასე თქვა ციგნი, რამდენიმე ციგნია, სხვა შორის. Ის გაეცნო ამ ჯგუფს, რომელიც ამერიკაში მუშაობს. ახლა ასეთი ჯგუფები, დიდი ჯგუფები ამერიკაში, ავსტრალიაში, საქართველოში არ არის, მაგრამ დაინტერესებული პირები არიან, რაღაცა ცოტა იწერება ხოლმე, მაგრამ არის რუსეთში და არის საფრანგეთში. საფრანგეთში ის სასახლე ფონტებლოსი მან გაყიდა, მან ეს ინსტიტუტი დახურა. ინსტიტუტი ომის წინ. Ომის დროს უკვე თვითონ პარიზში ცხოვრობდა და ის პარიზის მახლობლად გარდაიცვალა. 59-ში გარდაიცვალა. 59 წელს გარდაიცვალა. Და ეგეც უცნაური ამბავი არის, რომ მან
გამოაცხადა დაახლოებით 4 წლით ადრე გამოაცხადა ლოლის მოხდებოდა. ეს მამიცოდა. Მაგრამ ის ამბობდა რომ ჩვენ მეც გზაზე ვარო. ანუ ის ართულიდა რომ მან მიაღწია იმას რისკენაც მიუწოდა. Ისიც ბოლომდე ვერ მივიდა. Ანუ ის ამბობდა რომ ეს მოძლება საბოლოო არ არის. Ამას კიდე განვითარება ჭირდება. Ამიტომ ახლა ვინც არიან ისი ადეპტები, ისინი ზოგიერთები ცდილობენ ამის განვითარებას. Არის ერთი კაცი, რომელსაც მე არსად არ წამიკითხავს, რომ გურჯიერთან რამე კავშირი ჰქონდა, არავის არასოდეს არ უთქვამს, იმიტომ რომ იმოდენა კაცია, რომ როგორ არიწყობდნენ ახლა. ესა ოლდოს ხაქსლი, რომელსაც სადღაც ჩავარდნია ხელში, შეხვედრია მას გურჯიევის ერთ-ერთი მოსწავლე. Mă gândesc, ești cu aromatul Gurdjevi, sau nu, Uspenski, Smosabe, sau Rusi, Čaigdo, Vigat Sahelči, Rodesas, California, și Tsholota. Da, imaz gaucnia, Gurdjevi, Smosabe, da, mis, polo, romanepši, es, gavlina, Grznova. Tu vin mi-am toalit ce hedau, și ne bez, gavlina, da, ne-a fost. Am bobent, Tomas Manzec, mă gram, am și am tkovași. Ეს ერთი ნათქვამია მარტო თომას მანის შვილს ეყნობიან, ერიკა მანის ჩვენებას ეყნობიან, რომ მამაჩემი ამით დაინტერესებული იყო. ბატონ ლევან, აი ბოლოსკენ მინდა თქვენი აზრი არის საინტერესო. ჩვენ ერთ-ერთი მთავარი რაც არის ეს სამი გზის მოძღვრება, რეალურად ადამიანებს სამი გზა აქვთ, ეს იყო ფიზიკური, იყო გონებრივი და ემოციური. რეალურად და ეს მეტაფორაც ეტლის და ცხენის და ცხენის მაგაზე პირდაპირ მაგასთან არის კავშირში. თქვენ როგორ ფიქრობთ იმისათვის რომ თუ რამე სრულყოფილება ქვია და მისი მოძღვრებით ამ სამის გაერთიანება ქმნიდა ადამიანს სრულყოფილად. რამდენად არის ეს შესაძლებელი ადამიანმა თუ ეს სამივე მიმართულება, ასე ვთქვათ, კონტროლ ქვეშ მოიქცია და ასე ვთქვათ, მაქსიმალურად განავითარა თავის ეს სამივე მიმართულება, იმიტომ რომ მისი აზრით, როგორც ვიცი, არც ერთი რელიგია, სექტა თუ რაიმე მოძღვრება არ ავითარებდა სამივეს ერთად. და ეს იყო პრობლემა თანამედროვე სამყაროს. თუმცა მას შემდეგ გავიდა 70-80 წელი გავიდა და ადამიანები არამხოლოდ რელიგიურ ჭილში არიან მოქცეული, არამედ სხვა მიმართულებებსაც მისდევენ და მეტნაკლებად ადამიანები ვითარდებიან და არამხოლოდ ემოციური და გონებრივი მიმართულებებით, არამედ ფიზიკურ განვითარებასაც დიდ დროს უთმევენ, განსაკუთრებით თანამედროვე სამყაროში. მეტნაკლებად უნივერსალი ადამიანი ჩამოყალიბდა დღევანდელ სამყაროში და საინტერესოა, თუ არის ეს გზა სრულყოფილისკენ, თუ საზოგადოება გაიზარდა ის, რომ გურჯიევის ნაკარნახების სრულყოფილებასთან უფრო მივახლოდეთ, ვიდრე აქამდე ვიყავით. სხვათაშორის, არა მარტო გურჯიევი, მისი დიდი მასწავლებელი ნიცშეც გულისხმობდა, რომ სულიერი, ფიზიკური და ემოციური განვითარება უნდა ხდებოდეს ერთდროულად. ჯამბაზის ეპიზოდი რომ აქვს, ესე იგი ნიცშეს მოყვანილი, სწორედ ამაზე ამბობს, რომ ხალხი ერთობა იმით, რომ ვიღაცას შეუძლია ბალანსირება. Მაგრამ ვერ ხვდება, რომ ეს ცოტა, ანუ ეს ერთი მიმართულება. საჭიროა ის, რაც თქვა გურჯიევმა, არის სიბრძნე, რა თქმა უნდა. განურჩევლად იმისა, მისტიკურია ეს თუ არა, მისტიკური თვითონ თავაზობს, რომ ეს სამი ერთად კი არ განვავითარო, თვითონ ამბობს, რომ მეოთხე არის პირველი სამის განვითარება. მე ამას წინათ მიწევდა. და ყველა პასუხი სწორი არის მეოთხე. რა თქმა უნდა. ეს რა არის დაახლოებით გეტყვით. ამის მაგვარი რა? Არ ვიცი გურჯიევის გავლენა აქ თუ არა ფემინისტებს, არ ვიცი, მაგრამ დორის ლესინგის წიგზე ვლაპარაკობდი, იქ ასეთი რამე არის, რომ ქალი, იქ არის მწერალი ქალი, რომელმაც დაწერა რომანი და ამავე დროს წერს დღიურებს. Სანამ არ აღმოაჩენს, რომ რომანის და დღიურების არის ერთი და იგივე, ანუ ერთ წიგს წერს. Და ამ დღიურში აქვს 4 მიმართულება, იქ შემთხვევითი არ არის. Შავი, წითელი, ყვითელი და ლურჯი. სადაც შავი არის მისი აფრიკული გამოცდილება, წითელი მისი კომუნისტური გამოცდილება, ყვითელი მისი სატრფიალო გამოცდილება და ლურჯი მისი ოცნებები. ეს არის ის სქემა დაახლოებით ადამიანი რომ ლოძინავს, ეს არის მისი აფრიკა, რო გამოიღვიძებს ესა რევოლუცია და კომუნისტობა, ესე გამიკვირდა. მორნინგსტარზე სასაცილო გაზეთი არ მახსოვს, თუ ამ ხელა კომუნისტი ყოლია, ესე დორის ლესინი გენიოსი ქალია და კომუნისტების არანაირი პატივისცემა არ მაქვს, მაგრამ დორის ლესინი ძალიან დამაფიქრა, იმიტომ ძალიან მაგარი და
სიყვარული არის სწორედ ის სიკვდილი, რომელსაც ისლაპარაკობ და ოცნება არის გაღვიძება. Და რა ხდება დორის ლესინგთან ზუსტად ის, რასაც საერთოდ მიდის ეს ჩვენ მოძრება. Ამ ყველაფრიდან იბადება ახალი რეული, ოქროს რეული. Ახალი ადამიანი იბადება ანალიზიდან. Სინთეზი კეთდება ანალიზის მერე. Esa ai amas ambos, da, chlorbit. Is ambos de titeul, și gili a ganavitaro, da, ganavitari banalizi. Ai tu cu un hart, cu un ieri magalifi. Suliera, emoțiura, da, fizicura, da, ganavitare, guli, a haugaz, da, ați. Ideali, princip și imis mihetuit, da, să fii stația. Ahla, martu, e tiram gagliat. Am Dostoevski smihet, didicul om, da, ce-ai din nou, da, mâine, nu. Am imis mihetuit, unda, garda icna, da, nu, escați, unda, gacrot. Rasați sicil se zahce, nu, uzraubaș, da, helahla, da, ibad. Ar da, ibad, da, helahla, mumza de belia, da, am as, elazem, nici nu l-o ani rațman, tu, arisistom, tu, Adamien, titon, arzunav, am as, sfaro, gurizunav, religia, srat, o arcopta. Și religia am văzut la gheață, religia Gvișvelis, Criste Gvișvelis, dar ara o gheață. Șen unde ușvelo, șen stavs. Anu, șen unde da isaho, e samuțan. Da, meo, ara var, isari cu Criste, isari cu Mozvari, isi cu Erti, Cvengani, nu mai ce mai tare se clăudă. Is ara s-o de sari, da, da, e un da, a se motrel, da, i se da, e, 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 Criste dam și mostavlevi, merero Pavle ar opilico, merero Cristianu ar opilico, zalian gau si ma sa ho cele bat preheluri și dare ba magram. Ne, da, tu caro, mero... Clasica are, alu, dar mi nu așa mă icribat, hana mă oazrebi, dar havis... Mero mi si adeptiv, opilic avi. Imitor, man, da, ițco teosofii, tahla, segi, pirveli, rațkna, saidanac mihta, la unde e ketevina, corebași, esi, cu doctorii Steiner. Ho, magna, ăla, vinc, midi, Steiner tan, hteba Steineristi. Mi-ar gami ghea, ro, Steinerist, zidan, mere, vigața, ragața, sfașecna, piri, kiti, zan, dam, tguna, vițod, nada, iseti, didi, adam, ia nevis, ghea, i-a sacat o los, pirveli, prezidenti, da, sfoi, i se iucne, n-am așa, ceartuli, da, da, interesul, ro, ichidan, cam o sfoat, schizinelia. Și iar cavda, masho? Urgeus, cavda, șvili, erti, და ყავდა ორი შვილი, რომელიც და ბიოლოგიური мама არისო. Მაგრამ ერთი შვილი ყავდა. Მაგრამ მისი ბედი, აი როგორც გურჯიევის სიკვდილის გარემოებები არ არის კარგად ცნობილი, შვილის ბედი უცნობია. Საქმე ის არის, რომ ერთ-ერთი ამბავი იყო, რომ შვილი მან აიყვანა. Ovo, trupebi iqnen da erti aiqvana da meore zma ipova da is loti iqo aman armi iqo da es gaiqtsa da eses gam. Mi ekh damainteresa rogori ikneboda es kasi sheqvarebuli. Kho san sheqvarebuli gurjiev. Kho gurjiev kalebi uqvarda rogorc amboben. Da madze gavlena saxtenda. Bunebivia moaxtenda. Magram moaxtenda imto maspona momusqveli zala, ratkma unda. Well, თვითონ რამდგომარეობაში იყო, რაღაცა დამაინტერესა რა, რანაირი სანახავი იქნება და შეყვარებული გურჯიევი. Ამის იქნება დღიურები რო ეწერა. Წერა არ უყვარდა როგორც ეწერა. Წერა არ უყვარდა, იმიტომ რომ მას აშფოთებდა რომ გადატანილი ქურცელზე. ქახალზე გადატანილი რაღაცა ის არ არის, რასაც ფიქრობ. მას არ არწმუნებდა მეცნიერება. მას მოწონდა მწერლობა, მკითხველი კაცი იყო. Dar როგორც ხედავთ, უფრო მეტი გოეთედან და დოსტოევსკისგან აქვს აღებული და ნიცშესგან, ვიდრე მაგალითად ან ქრისტიანობიდან ან დერვიშიზმს, რაც შეეხება დერვიშიზმის, სწორედ ეგაა, რომ შენ მარტო ხარ და მარტო შენსაც ფიქრობ. ისინი მონაზვნები კი არ არიან და კი ერთად არ არიან, ამაში ეს დერვიში დადის მარტო მთელ მსოფლიოში. Ეს იყო მისი იდეა. Muiara cu la peri. Badon Leon. Australia și ar fi. Badon Leon, Zalian, Beul Ragat sa conta, cam unat cu amit tu, mod zgureba tu așa, ne cumangre mai tulic, ne balbat gamu, mai tkwen, tu istraris, mai tavare, Gheorghe Gurgevi, stau le bidan. Nu, Adamian, iar are strucopili, da, Adamian, m-am telit, schore bisman, zice, unde ai mușa, stau zero, strucopili, visken, kadadgas, nabigevi. Nici ce asta n-a dat, Gurgev, tanac, es თავარი გრანდიოზული იდეა. იმიტომ ბევრი ძალიან კმაყოფილია თავისი თავით.
რაღაცას მიაღწევენ, მე განსაკუთრებით მოგნებს, როცა პატარა მიღწევით მაყურებდებიან ადამიანები. აი, ბანკში ზის და მუშაობს და 5 საათზე ამთავრებს და მაყოფილი. გურჯიევი არის კაცი, რომელიც იმ დროს იყოფილიყო კოსმონავტობაზე იფიქრებდა, რაღაცა სხვანაირი კაცი. ერთია რომ უნდა იბრძოლოს და იბრძვის სრულყოფილებისათვის, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ აი საბოლოო სრულყოფილებამდე მისვლა მაინც წარმოუდგენლად მიმაჩნია. რა თქმა უნდა. არა, მაგრამ ძალიან ნიშანდობლივია, რომ ჩვენ სანამ ახ გადაცემას დავიწყებდით, ჩვენ პროდიუსერთან მეგობრებთან დავდით იმას, რომ თუ კი რამე ადამიანის სრულყოფილებამდე დღეს მიახლოებული შეიძლება იყოს კოსმონავტები თქვენ ცეხა ახსენეთ, იმიტომ რომ ადამიანები არიან როგორც ემოციურად, ისე ფიზიკურად, ისე გონებრივად განვითარებლები და ყველაზე მიახლოებული, რაც კი შეიძლება დღეს არსებობს. იმიტომ რომ ის შეიძლება ჩვენი მომავალი გზაც იყოს, შეიძლება აქედან აბარგება მოუწიოს კაცობრიობას. მე მინდა გითხრათ, რომ არასოდეს არ მინახავს. როგორი კმაყოფილია იცით ეხლა, როგორ კამათობდით ამაზე? მე ვამტკიცებდი მაგას. ხოდა მე მაინც არ გეთანხმებით მაგაში, იმიტომ რომ არ არის შესამდი ბუდიზმის განსაკუთრებული კავშირი ბუდიზმთან, იმიტომ რომ რაღაცა საერთო იმაში, რომ შენ შეიძლება სრულყოფილი გახდე, არის ბუდიზმთან, იმიტომ შენ შეიძლება ბუდა გახდე, ანუ ცოცხალი ადამიანი შეიძლება გახდეს ღმერთი. ეს გზა გურჯიევისთვის არ იყო მისაღები, იმიტომ ღმერთს ვერ ხედავს. ის ამბობს, რომ ამის მერე ადამიანი რო გამოიცვლებდა გახდე, მერე ჩვეულებრივი სიკვდილით მოკვდება. ანუ ის არ ხედავს უკვდავებისკენ სვლას, არაფერს არ გპირდება. ანუ არ გეუბნება, რომ ამის მერე რაღაცა იქით იქნება. გეუბნება, ეს აქ უნდა გააკეთო. აქ უნდა ეცადო. ამ სხვავსა ესით, იგი არის ჰუმანისტი. მე ვიტყოდი აღორძინების, ნუ რენესანსის დროინდელი კაცის შტაბეჭდილება სტოებს. ბულაშებს რაც შეეხება, სტალინის მაგისგან აქვს, მაგას და მაქსიმ გორკის აქვს ნიცშესგან. ეს უაში არის ნიშანი, ასე ვთქვათ, ეს ხაზი არის მთელი ჩემთან ციხეში იჯდა სტალინისტი. და ყველაზე უცნაური იყო, რომ ანტისაბჭოთა მოვაწეები არიან და ყველაზე სტალინის ყველაზე ესეთი ადეპტი, რომელიც იჯდა კომუნისტების სტალინის მხრიდან კრიტიკის გამო, ბრეჟნევს აგინებდა და სხვა და ჩასვეს. და არ შეიძლება ზონაში 2 მმ-ზე მეტი. თმა და უაში მით უმეტეს. იქეგლე დამალო ყველა. ეხლა უაში ქონდა და ზონის უფროსი ისეთი კაცი იყო, რომ შემოდიოდა ესე ჩეხებოდა სპეციალურად თავის უაში. და ის თავს აბრუნებდა, ვითომ ვერ ხედავს, იმიტომ უნდა ჩასვას, უნდა ამის გამო. და ის სტალინისტი იყო ამაღი, იმით და ჩვენ გვეუბნებოდა, თქვენ ყველას დაგხოცავთ. მე რო ვიყო, მე რომ მოვალ ხელისუფე, ყველას დაგხოცავთ, ჩვენ გვიხაროდა. და ის ვერ მოვიდოდა ხელისუფლება. ამ კაცმა იცოდა გურჯიევი, იმიტომ გამახსენდა რაზლაცკი, გურჯიევი იცოდა, ანუ სულელი და ვიღაცა კი არისო. აი უბრალოდ აი სტალინზე გადარეული. არა, გურჯიევი იცოდა სწორედ იმის გამო, რომ მამა ჩემსო უყვარდა, მამას ეძახდა სტალინს. საქართველოში პაპას ეძახიან საყვარელს. ხო და სიკვდილის წინ და სტალინმა იკითხა თურმე გურჯიევმა რა თქვაო სიკვდილის წინ და ესეთი რამე თქვა, რომ კარგად არ არის თქვენი საქმე, სულ დროს გტოვებთ, ასეთი ვერსიაც არსებობს სტალინისთვის. ეს ვერსია არა, მე მგონი ეს სული სიმართლე, იმიტომ რამდენიმე მოსწავლე ამბობს. ეგრე აგიხდათ ყველა პრინციპში. უფ, ძალიან საინტერესოა ამ თემაზე თქვენთან საუბარი. სამწუხაროდ დრო ამოგვეწურა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო ადამიანზე საუბარი, ძალიან საინტერესო ადამიანთან. აღიარეთ, რომ სრულყოფილებამდე ჯერ ძალიან დიდი გზა აქვს გასავლელი. ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში მიუწვდომელი გზა არის, მაგრამ მთელი არსი იმაში მგონოდეს, რომ ამისგან და მივისწრაფოდეთ და ამ გზაზე ძალიან ბევრი წინამდებობა შეგხვდება, როგორც ფიზიკური, ემოციური და გონებრივი და ამას უნდა გაუმკლავდეთ მეტნაკლებად. თუმცა კოსმონავტებთან მიმართებაში მაინც არ გეთანხმებით. და მეთანხმობ და იმიტომ რომ ფაქტი არის ეგ ეგრე. გისურვოთ, თქვენ იყოთ პირველი ქართველი კომპანია. მადლობა დიდი, წარმატებას გისურვოთ ბატონ ლევან.